მეთანს თუ დაგკვირდებით, გვაქვს 4 ერთნაირი ანუ ქიმიური და ექვივალენტური პროტონი, რაც მიუთითებს იმაზე, რომ unda გქონდეს ერთი სიგნალი ამის შესაბამისად და მართლაც გვაქვს ერთი სიგნალი, რომელიც რომელიც ქიმიური წარაცხვებაც არის ახლოს ერთთან. ახლა ეს რას უკავშირდება? ეს უკავშირდება იმას, რომ გვაქვს რაღაც ორი სხვადასხვა სპინური მდგომარეობა, ალფა და ბეტა. ამათ შორის არის გარკვეული energetikuli სხვაობა. ეს energetikuli squahoba შეესაბობა როგორც სიხშირეს, ტალღის სიხშირეს და ასევე ეს ყველაფერი დაკავშირებული არის გარემომაგნიტურ ველთან, რომელიც განსაზღვრავს ამ energetikuli squahobas, ანუ რაღაცა კონკრეტული გარემომაგნიტური ველი გვაქვს, ოღონდ აქ უნდა მივაწეროთ ან ეფექტური, ანუ თუ არ გახსოვთ ეს, ანუ წინა ვიდეოებშიც გავარჩიეთ უკვე გარემომაგნიტური ველი, რომ მოქმედებს პროტონებზე, მაგრამ თუ ეკრანირებული არიან მაშინ შედარებით მცირე მაგნიტურ ველს რომ გძნობენ, ანუ მაგაზე არის საუბარი, ამიტომ ახლა აღარ გავიმეორებ. ანუ ზუსტად ამაზეა საუბარი, ეს სიგნალი სწორედ, ანუ ამასთან დაკავშირებულია, ხო? ანუ შეესაბამება კონკრეტულად აი ამ სიხშირეს და თუ დაუკვირდებით, უფრო დაბალ სიხშირეზე არის საუბარი, რაც უფრო მივიდ vượt მარჯვნივ სპექტრში, ესე იგი დაბალი სიხშირე და დაბალი სიხშირე და უფრო დაბალ სიხშირესთან და უფრო დაბალ ენერგიასთან არის ასოცირებული ეს მაშინ, როცა გვაქვს ეკრანირება ეკრანი რეპა. ანუ ცოტა უკეთ რომ შევკრა, ეკრანირებული როცა არის პროტონი, მაშინ გვაქვს ელექტრონული სიმკრვიე, რომელიც განაპირობებს იმას, რომ გარემო მაგნიტური ველი შემცირდეს, ანუ გარემო მაგნიტური ველის გავლენა სრულად არ იკზნოს პროტონმა, იმიტომ რომ თვითონ ეს ელექტრონი ან ელექტრონულ სიმკრუვე მოძრაობს ისე, რომ აღძრას გარემომაგნიტური ველის საპირისპიროდ მიმართული მაგნიტური ველი. და ამიტომ შესაბამისად სწავობთ ეფექტურ მაგნიტური ველზე, რომელიც განსაზღვრავს რაღაც კონკრეტულ G-რე, კერე და კონკრეტულ ენერგეტიკულ წყაობას ალფასა და ბეტას შორის. ანუ გარემომაგნიტური ველი რომ გავაძლიერო, მაშინ რაღაცნაირად შეიცვლება ეს ეფექტურიც და შეიცვლება შესაბამისად ეს ენერგეტიკული დონეც და კონკრეტული აი ამ ენერგეტიკულ ხაობისთვის კონკრეტული სიხშირე არის ხო შესაბამისად და ეგ გვაძლევს აი ამ სიგნალს და რაც უფრო მიივიდვით მარჯვნივ მით უფრო დაბალ სიხშირაზე გვაქვს საუბარი და მით უფრო მცირე ქიმიური წანაცულება ზანუ ერთი არის უფრო მცირე ქიმიური წანაცულება ვიდრე მაგალითად აიაკრაც გვაქვს რაც არის მიახლოებით რაღაცა პირობითად 3.1 იყოს მეც გავს მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს პრინციპში ძალიან ძალზე არ გავს ეს პიქს თუ დაუკვირდებით აი ამ პიქს თუ დაუკვირდებით 3.1 3.2-თან ახლოს არის და ეს არის ქლორომეთანი და ახლა რატომ რატომ არის რომ უფრო მაღალი სიხშირე გვაქვს აი აქ, აქ არის უფრო მაღალი მაღალი სიხშირე. იმიტომ რომ ქლორი, თვითონ ქლორი, არის ელექტროუარყოფითი, მაღალი ელექტროუარყოფითობა აქვს, ამიტომ აქ იქნება ნაწილობრივი უარყოფითი მუხტი და აქ გვექნება ნაწილობრივი დადებითი მუხტი იმის ხარჯზე, რომ აქედან წაიღებს ქლორი თავისკენ ელექტრონულ კონცენტრაციას, ნუ რაღაცა დონეზე. ანუ დეეკრანირება ხდება. миреба деэкраниრებული არის ეს პროტონები რაც გuliskhmobs imas anu rats rats gvazdros sabolo da iam shedegs kho anu upro uh, metad grzhnobs gavlenas gare magneturi velis gvazdlos ai am signals es sami protoni romelits ne ertmanetis ekualantoria isebe samive gvazdlos ai am signals da es guliskhmobs imas rom effekturi magneturi veli upro zlieria esegi es aris b effekturi upro zlieria anu svaoba альфаსა და ბეტას შორის სპინური მდგომარეობებს შორის არის უფრო დიდი დიდი energetikuli სხვაობა, რაც შეიძლებაობა შეესაბამება ცხადია უფრო დიდ სიხშირეს, იმიტომ რომ პირდაპირ პროპორციული სიديدეები არიან ესენი ერთმანეთის და შესაბამისად მართლაც უფრო მაღალი სიხშირით აქვს მოცემული და უფრო მაღალი არის ქიმიური წარნახლობა. ანუ აქედან სა და შეჯამება რომ გავაკეთოთ, ეკრანირებული როცა არის პროტონი, იცით, როცა დაცული არის გარემო მაგნიტური ველისგან რაღაც დონეზე, რაც ნიშნავს, რომ უფრო მცირე energetikuli სხვაობაა ამ ორ სპინ რომ მდგომარეობას შორის, ამიტომ უფრო მცირე სიხშირის ტალღებში თან თკავს და შემდეგ ისევ გამოასხებს, როცა upperBoundა თავის საწყის მდგომარეობას და ვიღებს, ამიტომ უფრო მცირე დაბალი სიხშირის პიკებს დაბალი სიხშირის სიგნალს სპექტრიში. ანუ უფრო მცირე ქიმიურ წარანცხლებასთან გვაქვს საქმე. და ეკრანირებული როცა არის პროტონი, მაშინ უფრო მეტად აღიქומს გარემოგლიტორ ველს, უფრო დიდი არის energetikuli svaoba am alfa da beta donnebs shoris da უფრო მაღალი სიხშირის სიგნალთან და მაღალ ქიმიურ წარმოცლებასთან გვაქვს საქმე. მოდი ახლა ვნახოთ რამდენიმე მაგალითი. სხვადასხვა ნიუტრიონების და სხვადასხვა გარემოში მოყופי პროტონებისთვის, როგორ გამოიყურება, ანუ საით უნდა იყოს მათი სიგნალები, რა უბანში, მეახლობებით. და ისე ანუ გავიმეოროთ ეს იდეა. რომ რაც უფრო მარცხნივ მივდივართ, მით უფრო, ანუ ესე იგი, მოდი ესაუბრეთ. არაეკრანირებული რაც უფრო მეტად არის პროტონი. მით უფრო მაღალ სიხშირეზეა საუბარი, მით უფრო მაღალ ქიმიურ წანაცლובהზეა საუბარი და ძველ ტერმინოლოგიას თუ გავხსენებთ, down fields უძახიან, რაც გულისხმობს, რომ ანუ სუსტი მაგნიტური ველი არის უფრო. და მარჯვნივ პირიქით, რაც უფრო ეკრანირებული არის პროტონი, მით უფრო დაბალ სიხშირეზეა საუბარი. მიტოპრო დაბალი არის მისი ქიმიური წანცრობა და ნუ პირიქით აფფილდი ან ძლიერი მაგნიტური ველი. და აი მაგალითისთვის რომ დავიწყოთ აი მეტანს შევხედეთ წეغان ესე იგი ალკენის ტიპის პირობებში როცა არის წალბადი ანუ პროტონი. მაშინ როგორც ხედავთ, სადღაც 0.5-დან 2-მდე იქნება ქიმიური ძანაწולה დაახლოებით, ანუ ძალიან ძალიან ეკრანირებული არის ეს პროტონი და შესაბამისად ძალიან მცირე არის ქიმიური ძანაწולה ხო დაბალი, იმიტომ რომ დაბალ სიხშირეებზე არის საუბარი ამ შემთხვევაში. ანუ ეს არის, აი, წეღანდელი მაგალითის მსგავსი პრინციპი და აი აქ გვაქვს მაგის შესაბამისი უბანი. Ну, ზოგადი შემთხვევა წეღანდელი მაგალითის. შემდეგ ამ დროს თუ განვიხილავთ აი მომდენო მაგალითსაც ან განვიხილოთ იყო ქლورو მეთანი და მთელი იდეა ამან ის იყო რომ ქლორი არის ელექტროუარყოფითი და აი აქ y იທამაშობს ელექტროუარყოფითი ატომის როლს შეიძლება ეს ელექტროუარყოფითი იყოს რაიმე галоგენი შეიძლება იყოს ქლორი პტორი ან საერთოდ შეიძლება ჟანგვადი იყოს მოკლედ რაღაცა галоგენი ან თქო ჟანგბადი შეიძლება გვქონდეს ამის როლში და ამ შემთხვევაში რა ხდება ხდება ის რომ აი ამ ნახშირბადიდან მი აქვს თავისკენ ელექტრონული კონცენტრაცია, ელექტრონული სიმკრივე, რაც იწვევს იმას, რომ ხდება დეეკრანირება ამ წყალბადის. ამიტომ უბანი, რომელიც შეესაბამება წყალბადს, რომელიც არის კავშირში ნახშირბადთან, რომელიც არის კავშირში ელექტროუარყოფითი ატომთან, არის სადღაც დაახლოებით, ალბათ 2.5 უნდა თქვა, მანდედან 4.5-ამდე. და ამat შორის ხდება ესეთი შეთხება, სადაც ყავს პროტონი, რომელიც კავშირში არის наhfilltan, romelis pirdapir araris kavshirshi magalgi elektrovarqopitobis mkonne a atomtan, magram kavshirshi aris karboniltan, kho, ekoks karbonili, da maints jangvadi sakmarisad elektrovarqopitia imistvis rom aiam tsqalbadis tsqalbadze am protonze gavlena khondes, deekranireba ragatsoneze moakhdiros, mtvaldise zliera da ara rogorc sam shemtkhovashi. Magram maints sakmarisad imistvis, rom choto upro magal sikshirebze da magal khimiur tsanatslobeza iqos saubari da akhlovis ორდიდან სადღაც ორ ნახევრამდე. შემდეგ ალკოჰოლს თუ შევხედავთ, აი, გვაქვს პროტონი და ალკოჰოლთან გვაქვს ახლა აკსაკმე და უზარმაზარი ანუ უზარმაზარი და დანარჩენთან შეძლებთ გაცილებით ID-are-al di di intervalli ariis romelis uciravs amubans. Amis mizzeze aris is rom alkoholi shemtkhovashi gukhtbda ts'albaduri bmebi. Da ts'albaduri bmebi, ts'albaduri bma tamokidebuli aris beur faktorze da tamokidebuli aris temperaturazze, koncentratsiazze, ameton svada svada doneze sheidzleba igos da deekranirebas itz'ovs es ts'albaduri bmebits, magram rogorc t'kvi svada svada doneze đi dishesadzlo areali aris amis da amiton daakhlovit 2-dan 5-amdek khvteba alkoholistvis signali khimiuri anu shesabamisi khimiuri tsamsloba da esets kidev miakhloebuli ubani aris realurat shende gavaqzelots ekha dauqvirdet modi ai am proton's romelits dakavshirebuli aris nakhshirbat'an magram amisi khimiuri tsamsloba aris sadgat's 4-nakhevridan 6-nakhevramde ubanze kho intervalshi там что-то условно вот შეიძლება გამოიvarphiрободиться та модиви нахот ратом შეიძლება оно როგორ შეიძლება авхснатес ну 1 ритат შეიძლება ось авхснат арис електроуварყოფітоба ту дауквідებით аяк гоакс нахширбади რომელიც არის ор ана спо2 гібридизаციის мქონე ხო ორ მაგი ბმა აქვს მეორე ნახშიბათთან განსხვავებით აი ამ ნახშიბადისგან რომელიც არის спо3 гібридиზაციის მქონე ესე იგი спо2 гібридиზაცია რადგან აქვს ამას спо2 гібриდიზებული რადგან არის უფროძლიათ გამოხატული S-მა ხასიათებელი აქვს, რაც ნიშნავს, რომ უფრო ახლოს არის ბირთვთან მუხტი, ხო, ელექტრონების. ანუ ელექტრონები ბირთვთან უფრო ახლოსაა. ანუ უფრო ელექტროუარყოფითი არის ეს ნახშიბადი ვიდრე ეს ნახშირბადი, შესაბამისად ამ პროტონიდან, ამ პროტონისგან მიაქს უფრო მეტად თავისკენ ელექტრონული კონცენტრაცია, ელექტრონული სიმკრივე და შედეგად დეეკრანირება. ხდებოდა შედეგად ვიღებთ ამას. ეს არის ერთი ახსნა, რაც თითქოს გამოიყურება ისე, რომ story-unda იყოს, მაგრამ სინამდვილეში სხვა ეფექტს უნდა ხონდეს ადგილი, რასაც ვისაუბრებთ და არის ეს გადამწყვეტი რაც ახლა ვთქვით, ელექტროوارყოფითობა, რასაც მიგვითითებს ის, რომ თუ ავიღეთ მაშინ ასეთინაერთი, სადაც აქ nachüber die sp hibridizatsiis <muchosimus> mkhone anu kidə uprozliarad gamokhatuli es ma khasietebeli aks mashin kidə upro metad unda khtebodas deekranireba aiam ts'albadis kho imetonu nu logikuri aris rats vt'kvit maglogikas miq'qobit magra aghmowachent am dros rom amna ertshi aiam protonis am am ts'albadis shesabamisis signali aris sdat's aia ak ameton ver ikneba es is efekti romelis axsnis imas tu ratom gvaqs signali khimiv ts'ansloba ratom gvaqs aiam na ertshi mqop ts'albadis და შოთაშორის აი бенზინთან დაკავშირებული წყალბადის შემოхваშიც უສຸດად იგივე სიტუაციაა და ამაზეც ვისაუბროთ მომდევნო ვიდეოში. და ბოლოს მოდი გადავიდეთ ყველაზე მაღალი სიხშირის უბნებზე. აქ გვაქვს ალდეჰიდი, ნაიქა ეს არის ალდეჰიდი და აქ რაც ხდება, პირდაპირ ვისაუბრეთ უკვე ელექტროუარყოფითობაზე არის რომ კარბონილი თავისკენ ეკაჩება ელექტრონულ კონცენტრაციას. ყოველთვის შეიძლება კონცენტრაციას ვამობ და მე ის იმკრივეს, მაგრამ ნუ ბრატონჟა, ანუ სიმკროვე მითხომ მე ვთქვა და არ მაგხსენდება ეს სიტყვა საუბრისას, მაგრამ თავისკენ კაჩავს მოკლედ ამას და დეეკრანირებას უკეთებს წყalბადს, საგრძნობლად, იმიტომ რომ აი 9-დან 10-მდე უბანი, 9-დან 10-მდე ინტერვალში რაც არის, ეგ უბანი შეესაბამება აი ამ პროტონის, ანუ ალდეჰიდში მყოფი პროტონის სიგნალს. და ბოლოს აქ გვაქვს carbon-მჟავა და ნუ აქ როგორც შედარდ ქვაქვს წყalბადი, რომელიც ანუ რომელსაც და ეეკრანირებას უკეთებს როგორც કાર્ბוניლი, ასევე თვითონ ჟანგბადი, ხო? ანუ ეს ელექტრონული სიმკრვივე, რაც მოახერხેძलीა თქმა, ა კიდევ უფრო მეტად გადაქაჩული არის ამ કાર્ბონილისკენ და ამ ჟანგბადისკენ, რაც გაცილებით უფრო ძლიერად იწოვს დეეკრანირებას ამ პროტონის და ან თავს უთოთ შეიძლება დაასკნათ თუ გაქვთ მოცემული რაღაც სიგნალი რომელიც 10-დან 12-მდე არის ინტერვალში, რომ savaraudოთ carbonjam-სთან უნდა კონდეთ საქმე.